საღამო მშვიდობისა მეგობრებო და ხუთშაბათის საღამოც მოვიდა 19:45 და რა დავიწყოთ მე და თქვენ და საქართველოს ეროვნული ნატარის YouTube არხმა ერთად, აბა? მოიფიქრეთ. კი ბატონო, სანამ თქვენ ფიქრობთ, მე გეტყვით. დავიწყოთ ლოტო 5 35 ოქროს ბურთის მორიგი 2839 ტირაჟი და 287 000 ლარზე მეტი რომ არის ჯეკპოტი ჩვენი, იცით და მეორე კატეგორია ჯერ სულ რაღაც 3000 ლარზე მეტია, იმიტომ რომ რამოდენიმე დღის წინ გათამაშდა 73 000 ლარზე მეტი. აბა ვნახოთ დღეს რა მოხდება. 3 2 1 დავიწყეთ. 287 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი, ამისთვის საჭიროა ბილეთების შეძენა, შემოხაზვა თქვენი სასურველი ბურთების, დალოდება YouTube ეთერის და აქ უნდა ვთხოვოთ, რომ ოქროს ბურთი ამოხტეს, ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია. და ვნახოთ აბა რა იქნება პირველი ბურთი. პირველი ბურთი არის 6, მეგობრებო, ექვსიანმა გახსნა დღევანდელი ტირაჟი, დაველოდოთ ახლა მეორე ბურთია. მეორე ბურთი ჩამოვა და ვნახოთ რა იქნება ეს მეორე ბურთი. მეორე ბურთი არის ორი, ორიანი, მეგობრებო, ექვსის გვერდით არის ორიანი. მესამე ბურთი, აბა, რა არის რა, დღეს რაღაც ისეთი საინტერესო ამბავია. ოთხი? კი ბატონო, ექვსი, ორი და ოთხი. ასეთი ამბავია დღეს ლოტოტრონის განწყობაზე. სხვა არ ვიცი რა იქნება მეოთხე ბურთის ამბავში, აბა, ოქროს ბურთო, მოდი ჩვენთან. ოქროს ბურთი არ ვიცით, მაგრამ 24, კი ბატონო, 24 კი მოვიდა მეოთხე ბურთად. უკვე ოთხი ბურთი არის ჩვენთან მეგობრებო და გათამაშების ან ბოლო ბურთი, ან ოქროს ბურთი და შემდეგ არა ხო. დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ და ვართ ბოლოს 19-ით მეგობრებო. საბოლოო კომბინაცია ცნობილია 2839 ტირაჟის და გადავიმეოროთ ყველამ ერთად. წავიდა. 9 2 4, ბოდიში 6, ექვსიანი ბოდიში, ისე დგანან ხოლმე რომ მეშლება ხოლმე 6, 2 4, 24 და 19 მეგობრებო. ველოდებით შედეგებს და ლოტო.გ ამ დროს ყოველთვის გვახსენებს თავს და კი ბატონო, ჩვენც შევეხმიანოთ აქედან ლოტო.გ-ს მოვიკითხავთ და ვეტყვით რომ მშვენიერი ფანტასტიკური გართობის სამყარო აქვს მას და გელოდებათ ლოტო.გ და შეგიძლიათ ასევე ონლაინ ჩვენი ბილეთების შეძენა ლოტოსი, ასევე ლოტოს ბილეთების შეძენა შეგიძლიათ დაბრენდილ ჯიხურებსა და დიდ მოლებში განთავსებულ სერვის ცენტრებში. ჩვენთან რა ხდება? 682 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ოთხმა თქვენთაგანმა იმარჯვა და ოთხ ნაწილად გაიყო შესაბამისი ფონდი. დღევანდელი საღამო ასე დამთავრდა, ხვალ პარასკევია ორმაგი ლოტოს საღამოა და აბა გისურვებთ ორმაგ მოგებას ყველას.